მთავარ მეგობარ ქვეყანად ამერიკის შეერთებულ შტატებს მიიჩნევს. ქვეყნის მთავარ მტრად კი გამოკითხულები რუსეთს ასახელებენ. საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტები ამბობენ, რომ კვლევის ეს ტენდენცია ხელისუფლებამ არ უნდა დაკარგოს და კონკრეტულ ქმედებებში ასახოს. ექსპერტები მთავრობას მოუწოდებენ რუსეთის ანტიდასავლურ პროპაგანდას სტრატეგიული გეგმით დაუპირისპირდეს. ამ პირობებში ის, რომ საერთოდ არ აგვაქვს სტრატეგიული კომუნიკაციის გეგმა ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ჩვენი უკეთესად დაახლოებით და ზოგადად ასეთ ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლის წინააღმდეგ, ამაზე მეტყველებს სწორედ ეს გამოკითხვები, რომ არაეფექტურია ის, რასაც ხელისუფლება აკეთებს. კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მონაცემებით, ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანება განსაკუთრებით სურთ ახალგაზრდებს. ევრაზიული კავშირის მიმართ დაინტერესებას კი